მამა იქნება. რას შეუძლია მამაკაცს მშობიარობის დროს დაეხმაროს? როგორც წესი, ქალები მშობიარობაზე პარტნიორს იწვევენ, რათა თავი დაცულად და მხარდაჭერილად იგრძნონ. მაგრამ არსებობს კონკრეტული საქმეების სია, რომლის მინდობაც შეგიძლიათ მეუღლეს. პირველ რიგში სამშობიაროში მისვლისას დოკუმენტების შევსება. თუ უკვე ტკივილებით მიხვედით, დოკუმენტების შევსება თქვენთვის რთული იქნება. ეს საქმე ახლობელს მიანდეთ. მეორეც, დაეხმარეთ ქალს მშობიარობის დროს კომფორტული პოზების მიღებაში და გადაადგილებაში. საჭიროა ადამიანი, ვისზეც დაყრდნობას შეძლებს ტკივილების გადატანისას. მესამედს იყავით მისი ხელები, მიაწოდებთ და მიუტანეთ საჭირო ნივთები. მაგალითად, ქალს შეიძლება დასჭირდეს მასაჟის ზეთლი ან წყალი ტკივილების სერიის შემდეგ. მეოთხედს გაუკეთეთ წელის მასაჟი, ნაზად გაუმასაჟეთ სხეული, როგორც კი ქალს ამის სურვილი ექნება. მეხუთედს, ყველაზე მთავარი, იყავით ქალისთვის საყრდენი, გამოავლინეთ მზრუმველობა და მხარდაჭერა, იყავით ამ პროცესის მონაწილე და ახალი სიცოცხლის დაბადების მოწმე. ეს ძალიან ძვირფასი და ამაღელვებელი მოვლენაა..